გარემოვაჭრებმა ზუგდიდის ცენტრალური მაგისტრალი გადაკეტეს. დილიდან ცენტრალური ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე პოლიცია და დაცვის სამსახურის თანამშრომლები არიან განლაგებული. პოლიცია გარემოვაჭრებს ვაჭრობის საშუალებას გარე პერიმეტრზე არ აძლევს. აკრძალვის შესახებ ბრძანება ზუგდიდის გამგეობამ რამდენიმე დღის წინ გასცა. გამგებლის გარემოვაჭრების და პოლიციის სამართლოს უფროსის შეთანხმების შესაბამისად გარევაჭრობა პირველი იანვრამდე იყო დაშვებული. გარემოვაჭრებს ბაზრის შიდა ტერიტორიაზე ალტერნატიულ ფართს თავაზობენ, თუმცა მოვაჭრეთა განცხადებით მათთვის განკუთვნილი ადგილები უკვე შევსებულია. ისინი გარევაჭრობის დაშვებას პირველ იანვრამდე ითხოვენ, წინააღმდეგ შემთხვევაში კი აქციებით იმუქრებიან. პატა ლაგვილავა ჩაგვერთვება ზუგდიდიდან პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა მდგომარეობა ამ წუთებში პატა გისმენთ. ზუგდიდი თბილისის ცენტრალური მაგისტრალი უკვე გახსნილია, თუმცა აქ რამოდენიმე წუთის წინ 30 წუთის განმავლობაში დაახლოებით ჩაკეტილი იყო ეს გზა. გარემოვაჭრებმა ჩაკეტეს გზა და ისინი ითხოვდნენ პირველ იანვრამდე ყოფილიყო გარევაჭრობა დაშვებული. მათ გამგეობასა და გარემოვაჭრებს შორის შეთანხმება არსებობდა, რომ პირველ იანვრამდე იქნებოდა გარევაჭრობა, თუმცა ეს დილით უკვე დაირღვა და პოლიცია დახვდნენ მათ ადგილზე. ამის შემდეგ უკვე გარემოვაჭრების პროტესტი ზუგდიდის სხვადასხვა ქუჩებზე გამართა, მათ გადაკეტეს სამ ადგილას გზა. მოლაპარაკების პროცესში ჩაერთო დაიცავი საქართველოს ლიდერი კახა მიქაია, ის აწარმოებდა გამგეობასა და გარემოვაჭრებს შორის მოლაპარაკებას. ამის შემდეგ მოლაპარაკება შედგა და გარემოვაჭრებს მისცეს უფლება პირველ იანვრამდე ევაჭრათ. ამის შემდეგ კი ისინი უკვე შევლენ ბაზრის შიდა ტერიტორიაზე. ბაზრის ადმინისტრაციასა და გამგეობას კი დაევალა, რომ მოაწესრიგოს ტერიტორია და უზრუნველყოს ისინი ფართებით. გამგეობამ სამართლოს უფროსმა პირობა მოგცა, პირველ რიცხვამდე გარეთ ვიქნებოდით, ეს პირობა არ შეასრულეს. სახელმწიფოდ ამდენი ხალხი მშიერ მწყურვალი დატოვეს აი ამ ქუჩაში. აპირებენ ჩვენ სავაჭრო ადგილებზე შემოყვანას. ჩვენ ყველა აქ ვართ, ვინც აქ ვაჭრობდით, ყველა აქ ვართ და ჩვენ ცოცხალი თავით ამას არ დავთმობთ. ჩვენი ადგილები გვინდა. შიდა მოვაჭრეების ხო კანონიერი უფლებაა. გამოვიდნენ, პროტესტი გამოხატონ ამის თაობაზე, მოითხოვონ, იმიტომ რომ შიდა მოვაჭრეები ვაჭრობენ კანონიერად. ნინო, გარემოვაჭრეები პირობას დებენ, რომ თუ მოწესრიგდება შიგნით ბაზრის შიგნით ტერიტორია, ისინი პირველი იანვრიდან შევლენ და ჩვეულებრივ განახდება ვაჭრობა, ხოლო გარეთ უკვე აღარ ივაჭრებენ. ეს პირობა მათ დღეს დადეს გამგეობის თანამშრომლებთან. დიდი მადლობა ზუგდიდიდან პატა ლაგვილავამ გაგვაცნო საქმის დეტალები.